სტუდიაში უნდა მოვიხმოთ სტუმარი, კონფლიქტოლოგი ალუდა გოგლიჩიძე, რომელიც გააგრძელებს ჩვენთან ერთად ამ თემაზე საუბარს და არა მხოლოდ ამ თემაზე. ორდენით ბატონო ალუდა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ალუდა, მოკლედ უნდა გავაგრძელოთ რეზოლუციის თემა. ჩვენი სტუმარი საუბრობდა ეხლა ამ თემაზე. რა პოლიტიკური კონტექსტი აქვს ამ რეზოლუციას? ამით დავიწყოთ, მოდით, რაც გუშინიდან ვიხილეთ გაეროზე. ჩემ პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, პირველად ვარ თქვენს ტელევიზიაში. და ძალიან საინტერესო თემაზე ვარ ბათუმში, ვატარებ ტრენინგს, კონფლიქტოლოგი ცოტა ხმამალა იყო თქვენ, მაგრამ ეს მიმართულება, ეს ცოდნა და განათლება ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი. უშუალოდ რეზოლუციის კონტექსტში, ხა რა თქმა უნდა, ამ ტრენინგს ამასთან პირდაპირ ესეთი კავშირი არ აქვს, მაგრამ ზოგადად კონფლიქტის თემა, მისი მოგვარების თემა, რეზოლუციებით დაწყებული თუ დამთავრებული, ყოველთვის დადის იქამდე, თუ საზოგადოება რამდენად არის მზად მართოს კონფლიქტები, თავიდან აირიდოს კონფლიქტები და არსებულ კონფლიქტებს როგორ მოუაროს. ბუნებრივია, ეხა რეზოლუციის თემაზე ნაკლებად, ასე ვთქვათ, შემიძლია დავაკავშირო ეხა უშუალოდ ეს ტრენინგი, მაგრამ ტრენინგი, რა თქმა უნდა, მიზეზი იყო, თუმცა ჩვენ ხელიდან ვერ გავუშვებით თქვენი ბათუმში ჩამოსვლის ამბავს და თან ეს თემა ძალიან კარგად დაემთხვა. ამიტომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასე ვთქვათ, არის გარე ფაქტორები, არის საერთაშორისო ფაქტორები, არის საერთაშორისო პოლიტიკა, საერთაშორისო ურთიერთობები, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაც, რომ კონფლიქტის კონტექსტს აქვს შემდეგ მეორე მხარეც, რომ რა ვშვებით ჩვენ საზოგადოებები უშუალოდ ამ კონფლიქტის მონაწილე მხარეები. როგორ ვაგვარებთ ამ თემებს და რა პერსპექტივა გვაქვს მომავალში ეს თემები გადავწყვიტოთ? ეს საკითხი არის მათ შორის, რაც მე მაწუხებს ძალიან, იმიტომ რომ მე თვითონა ვარ ოკუპირებული აფხაზეთიდან წარმოშობით და რაღაც საშუალოვადიან მომავალში, მოდი ასე ვთქვათ, არ ვთქვათ რომ ანუ ჩორეულია. თუ ჩვენ განვიხილავთ რეალურ შესაძლებლობად აფხაზეთში დაბრუნებას, ის კონფლიქტი, რომელიც არსებობს, ეს ხო არ არის მხოლოდ რუსეთს და საქართველოს შორის, იქ არის ამდენი ხნის განმავლობაში რუსული პროპაგანდა, საინფორმაციო ომი და ასე შემდეგ. როგორ უნდა მოვახერხოთ, ეხლა თემა იყო ამ რეზოლუციის დევნილების დაბრუნება. ეს დევნილების დაბრუნება, ესე ხო არ არის, ხო წადით სოხუმში დასახლდით, არ არის, ხო? ანუ როგორ უნდა მოხერხდეს, რომ ეს კონფლიქტი ამოიწუროს არა მხოლოდ რაღაც ფართოდ აღებულ ეთნოსებს შორის და ფართოდ აღებულ სახელმწიფოებს შორის, არამედ ადამიანებს შორის, რომლებიც უნდა დაბრუნდნენ იქ და ბებიაჩემო თავისი რესტორანი უნდა გახსნას ისევ, მაგალითად, ხო? ამ საყოფა ცხოვრება დონეზე როგორ უნდა დაიყვანოთ კონფლიქტის მოგვარება? აინშტაინს ასე აქვს ესეთი სიტყვები, ნათქვამი, რომ ვერცერთი პრობლემა ვერ მოგვარდება იმ სიტყვაში, სადაც ის დევს, სადაც ის ჩანს. რომ გადავთარგმნოთ ეს, როგორ ითარგმნება ჩვეულებრივ ენაზე, აი ეს რასაც ჩვენ ვხედავთ ეხლა და მაღალი ტრიბუნებიდან, საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, გაერო და ასე შემდეგ, ეს არის ერთი შემადგენელი ნაწილი, მაგრამ შემდეგ აბსოლუტურად სწორს ბრძანებთ, რომ ყველაფერი დადის კონკრეტულ ადამიანებამდე და საზოგადოება ზოგადად რამდენად არის ამ თემისადმის მზად. მოდით ორი წამით დავიწყოთ ეს ეთნოკონფლიქტი. და ზოგადად ვთქვათ, საზოგადოებაში რამდენად ჩვენ გვაქვს არაძალადობრივი გარემო, რამდენად ასე ვთქვათ გვაქვს კონფლიქტების მართვის უნარი, რესურსები დღეს საზოგადოება და კონკრეტული სისტემები, თუ გნებოთ ეს საგანმანათლებლო სისტემები იყოს, სასკოლო სისტემა იყოს და ზოგადად საზოგადოება ამ ინსტრუმენტებით აბსოლუტურად შეუიარაღებელია. ის არ არის აღჭურვილი ამ ცოდნით და ამ უნარჩვევებით. ამის გარეშე ძალიან ძნელია, რაც არ უნდა გარე ფაქტორები იყოს, რაც არ უნდა რეზოლუციები იყოს, ურთიერთობები უნდა შედგეს, ხო, საბოლოო ჯამში. ჩვენი დღეს წარმოვიდგინოთ ესეთ ფანტასტიკურ სურათ, რომ ყველანაირი ბარიერი მოიხსნა და რა ხდება შემდეგ? დღეს ხო ცუდი, მაგრამ რაღაც წონასწორობა ხო არსებობს და ასე ვთქვათ, ზუსტად გავდიოდით, ერთ-ერთი ფრაზა იყო, რომ ცუდი მშვიდობა ჯობია კარგ კონფლიქტს და კარგ ძალადობას. ცუდი მშვიდობა გვაქვს დღეს ჩვენ, მაგრამ ჩვენ მემზადებით კარგი მშვიდობისთვის? აი ხა ეს თემა რო გავაგზავნოთ, ეხლა ბოდიშ გაწყვეტინებთ, თქვენ ახსენეთ საზოგადოების მზაობა მართოს კონფლიქტების, საზოგადოების განათლების დონე. ანუ ჩვენს ქვეყანაში რამდენად არის თუნდაც მიმღებლობა განსხვავებული რელიგიის, განსხვავებული ეთნოსის, განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის, მაგალითად, თუ ჩვენ საუბრობთ რაღაც ერზე, რომელიც უნდა იყოს ქვეყანაზე, რომელიც მულტიეთნიკური უნდა იყოს, რამდენად არის მზად ნამდვილად საქართველო იმისთვის, რომ
თუ მოვაშორებთ რა თქმა უნდა რუსეთის ფაქტორს, რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის ეცდება რაღაცები არიოს, ესეთი ფაქტორი ყოველთვის იარსებებს, ზოგი პოზიტიური, ზოგი ნეგატიური. თუ ეცდებით, რომ რამდენად შეგვიძლია რომ ჯერ დააბალანსოთ ეს რუსული ფაქტორი და მერე რუსული ფაქტორის არარსებობის შემთხვევაში ეს მულტიეთნიკური რაღაც სიჭრელე ვაქციოთ რაღაც ძალად, ხო, რაღაც ევროკავშირის როგორც არა გვაქვს და ვერ გვექნება. არა გვაქვს და ვერ გვექნება. მუნარი თუ როგორ მოვიქცეთ კონფლიქტურ სიტუაციებში და როგორ მართოთ ზოგადად კონფლიქტები, ინტერპერსონალური ადამიანთა შორის კონფლიქტებიდან დავიწყოთ, მაგრამ თვითონ ეს ვერ იქნება, ახლა ორგანიზაციები და სახელმწიფოები განყენებულად არსებობს. დაფუძნებულია რამოდენიმე ფაქტორზე. ერთ-ერთი თუ როგორ მოქმედებთ ჩვენ ასეთ მსგავს სიტუაციებში არის სოციალური ფაქტორი, ოჯახი, აღზრდა, ტრადიციები, მემკვიდრეობა და ასე შემდეგ. მეორე არის განათლების სისტემა, თუ რა განათლების სისტემაში ვართ და მოდით ვთქვათ, ამ წუთას ჩვენ არაფერი არ აქვს გამართული ფაქტობრივად. მინიმალური რაღაცები გვაქვს, რომელიც ვერ ახდენს გავლენას ამ კუთხით ცოდნის და განათლების გავრცელებაზე და მესამე არის გამოცდილება. ფაქტობრივად ყველა ამ სამი პარამეტრის მიხედვით ჩვენ არავითარი მზაობა ვერ გვექნება უბრალოდ, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიხორციელებია მიზან მიმართული ჩარევა ამ კუთხით, რომ ჩვენ შევიარაღდეთ ამ ცოდნით, ამუნარებით, რომ საზოგადოება გახდეს უფრო კონსტრუქციული, უფრო შედეგზე ორიენტირებული, მოახერხოს, იმოძრაოს რაღაცა ჰარმონიულად. მე მაგრამ რა სცენარით მიდის ახლა აი კონფლიქტის მოგვარების პროცესი? აი არ მხოლოდ აფხაზებთან, ოსებთანაც კონფლიქტი. ჩემი აზრით მიდის უფრო სტიქიურად, ინსტიტუციურ დონეზეც გარედინებები განსაზღვრავს. გამოცდილებაც გაქვთ? ჩვენ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს რაღაც ესეთი კომპლექსური სტრატეგია, რომლითაც მართავთ ამ პროცესს. არა გვაქვს, ჩვენ გარე ფაქტორებზე ვრეაგირებთ ხოლმე. ეფექტურად არა ეფექტურად ამას არ აქვს მნიშვნელობა. რაც ამდა რუსეთი ვახსოვთ, მე ეს მაგონებს ადამიანის ორგანიზმს მაგონებს, როცა ავადდება და ვირუსი შეიჭრა, იყვიან ხოლმე. ვირუსი სულ არსებობს, პრობლემა ავტყოფობა წარმოიშვება, როდესაც შიდა იმუნური სისტემა სუსტდება და ორგანიზმი რეზისტენტული ვერ არის გარე ფაქტორის მიმართ. რუსული და ნებისმიერი ფაქტორი ნეგატიური რაც იქნება, მაშინ ექნება მას გავლენა, როდესაც და ვერ ექნება უბრალოდ გავლენა, როდესაც საზოგადოება დაცულია ასეთი შემოტევებისაგან. დღეს ჩვენ აბსოლუტურად დაუცველი ასე ვთქვათ საზოგადოება გვაქვს. მაგალითისთვის ავიღოთ აი ხორავას ქუჩის ტრაგედია, ხა იქაც ხო რუსეთი არისო, ხო? ჩვენ მივედით ამ ტრაგედიამდე, უცებ აღმოჩნდა რომ რაღაცა თურმე რამდენი დაგროვილი პრობლემა არის უამრავი პოლიტიკური პოლარიზება მათ შორის. ხო, აი პოლიტიკას მოვაშოროთ, მოზარდები აი როგორ არკვევენ ერთმანეთთან ურთიერთობებს. ბუნებრივია ესეთი რაღაც ძალადობა ყველა საზოგადოებაში ხდება, მაგრამ აქ თავარია რა მასშტაბებია, რამდენად ხდება მისი პრევენცია, თავიდან აცილება და ზუსტად აქ არის საქმე, რომ აი სამი კომპონენტი რომელიც მე ჩამოვთვალე, ჩვენ აბსოლუტურად არავითარი მზაობა არ გვაქვს. არც პოზიტიური გამოცდილება გვაქვს, არც განათლების სისტემა. მაგრამ აი ისევა ლოგიკური კითხვა იმ რეზოლუციებს და საერთაშორისო აღიარება არაღიარებას რა რეალური გავლენა აქვს საერთოდ აი ამ პროცესზე? და აქვს რეალური გავლენა. მოდი რამდენი ხანი რეზოლუციები გამიდის და რამდენი ხანი გაგრძელდება. რეზოლუციები არის ძალიან მე არ მინდა ისე ვიდმემ გაიგოს რომ არ მინდა დავაკნინოთ. ხო, რეზოლუცია რა საჭიროა და რაღაც ჩვენი თითქოს მოგვარიფთ ხა არ მინდა არ გვაინტერესებს. როგორ არა? რა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ვერ იქნება გადამწყვეტი. გადამწყვეტი იქნება თუ ჩვენ რამდენად კომპლექსურად, რამდენად სისტემურად უდგებით ზოგადად ამ თემას, რომელიც შემდეგ იმეთნო კონფლიქტებსაც აისახება. თავისთავად მოხდება ეს ბუნებრივად, თუ არაფერს არ ვაკეთებ და მე არავითარი ცოდნა და უნარჩვევა არ მაქვს, როგორ მართო ეს პროცესი. სტიკი აი რაღაცას ვაკეთებთ და შედეგი გარანტირებული ვერანაირად იქნება. მე მაგალითად მეისახება, რომ რაღაც საერთაშორისო რეზოლუციები და სხვა საერთაშორისო ინსტრუმენტები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის ერთი მხრივ რაღაც რუსეთზეც ეწოლა, მეორე მხრივ საერთაშორისო საზოგადოების მომზადება, რომ ამ კონფლიქტში საქართველოს ალბათ ყველაზე ნაკლებად დაადამნაშავე, მაგრამ მინდა სხვა რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება. აი მე პირად სკოლაში ვსწავლობდი, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ დევნილი ვარ, ჩემთანაც კი არ ყოფილა კომუნიკაცია ამ საკითხზე. აი მაგალითად რამდენად ასწავლის ქართული სკოლა მომავალ საქართველოს მომავალ მოქალაქეებს, რომლებსაც მე არჩევნებში უნდა მიიღონ მონაწილეობა და რაღაცები გადაწყვიტონ, რამდენად ამზადებს ქართული სკოლა ამ ბავშვებს იმისთვის, რომ აფხაზები არიან საქართველოს მოქალაქეები. მაგალითად, აფხაზები არიან იმავე უფლებებით აღჭურვილი, რა უფლებებიც აქვთ აჭარლებს, გურულებს, იმერლებს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გარდა იმისა, რომ ახლა გვაქვს ეს მდგომარეობა, რომელზეც ვსაუბრობთ, ვაკეთებთ თუ არა რაიმეს იმისთვის, რომ მომავალი თაობა შედარებით უფრო მაღალი მიღებულობა ჰქონდეს და
ხო, წინ უსწრებს ამ კითხვას, ზოგადად რამდენად გვაქვს, საერთოდ იგივე განსხვავებული აზრის მიმართ მიღებლობის უნარი, რამდენად გვაქვს კრიტიკულ სიტუაციებში ოპტიმალური მოქმედების უნარი, რამდენად გვაქვს ოპტიმალური დამკვიდრების უნარი, რომ მე ჩემი სათქმელი ვთქვა ისე, რომ თქვენ არ შეურაცხყოთ და არ გაიძულოთ, დაიცვათ თავი და შემომიტიოთ. მე მაგალითად აი 2012 წლებში ვიყავი სკოლის დირექტორი და ერთ-ერთი სტანდარტზე და საგანი იყო შემოვიღეთ კონფლიქტების მართვა. თანამშრომლები როცა კითხულობდნენ, რაში გვჭირდებას, რატომ უნდა ვასწავლოთ მოზარდთაობას, ჩემი პასუხი იყო ესეთი: ჩვენ როცა მოძრაობთ, აი საავტომობილო საშუალებით ან ფეხით გადავდივართ, ჩვენ ხო ვიცით მოძრაობის წესები, როდის არის მწვანე, როდის არის წითელი, როგორ უნდა მიმოქცეთ. ანალოგიური თემა, როგორ ვიმოქმედოთ, ცოდნა ჭირდება იმასაც, როგორც მოძრაობის წესებს გზაზე და ავტომობილით და ასე შემდეგ. ანალოგიური თემა და ჩვენ ძალიან ღრმად ჩამოვჭით. ეხლა მე დღესაც ვიხსენებდი 27 წლის უკან დავიწყე ამ თემაში გარკვევა, სწავლა, შემდეგ სწავლება, 5 წელი ლექციებს კითხულობდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეხლა მრავალი წლის შემდეგ მოუბრუნდი, რომ ეს არის აქტუალური თემა. მე დღესდღეობით ვარ კავკასიის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ჩვენ ეხლახანს გავატარეთ აკრედიტაციაში დაწყებითი პედაგოგის მომზადების პროგრამა, სადაც ფაქტობრივად პირველად გაჩნდა არაძალადობრივი გარემოს ფორმირების კუთხით დაწყებითი საფეხურის პედაგოგების მომზადება. აი ეს აქედან უნდა დავიწყოთ, ბაღიდან უნდა დავიწყოთ. ეს ერთბაშად ვერ მოხდება. სამოქალაქო საზოგადოებას რა როლი აქვს ამ შემთხვევაში? ძალიან დიდი როლი აქვს. აი თუ გნებავთ ჩემი აქ ყოფნა და დემოკრატიის სკოლაში ამ ტრენინგის ჩატარება, ზუსტად ეს არის. აქტიური წევრებიც უნდა იყვნენ. ერთია, ჩვენ ერთი უნდა ვიმუშაოთ მომავალთაობების დონეზე, რომელმაც უფრო მეტი რაღაც ტალღა უნდა მოიტანოს და გავლენა პროცესებზე პოზიტიური კუთხით წაიყვანოს ეს. მაგრამ დღეს ვინც არის პროცესში, ვინც აქტიურია, ვინც ხმის უფლებით სარგებლობს და ასე შემდეგ, ისინიც უნდა იყვნენ აღჭურვილი. მე რამოდენიმეჯერ ვახსენე კომპლექსური გეგმა. არ შეიძლება არაფრითო დღეს ერთი ნაბიჯი გადავდგათ და ერთ ფრონტზე ვიმუშაოთ, მერე ერთი წლის შემდეგ მერე გადავერთოთ. როგორც ორგანიზმში არ შეიძლება ორგანოები თანმიმდევრობით მუშაობდნენ, ისე პარალელ რეჟიმში ფუნქციონირებენ, ხო? სუთქვის სისტემა, საყდელმაომძრავებელი ნერვული, ეს ხვარელდება, ერთი რომ დაამთავროს, მეორემ დაიწყოს. ანალოგიურია საზოგადოებაც, სახელმწიფოც, ანალოგიური წარმონაქმნია და ანალოგიური ფენომენია. ჩვენ ერთი სხვი უნდა მუშაობდეთ. აი რაც თქვენ ბძანეთ, აი ამის მიმღებლობისთვის, ასე ვთქვათ, ცოდნის გავრცელების კუთხით, სასკოლო დონეზე, საუნივერსიტეტო დონეზე, კვლევების, საზოგადოების აღჭურვის, საერთაშორისო დონეზე როცა ვლაპარაკობთ, რა კვლევებს ვაკეთებთ ჩვენ, რომ ვიცოდეთ და ეს პროცესი ვმართოთ? ჩვენ უბრალოდ რეაგირებთ. ეხლა საერთაშორისო ინსტიტუტები არსებობს, ისინი მუშაობენ, დღეს ეს რიგი აქვთ და ჩვენ უბრალოდ მეტნაკლებად ვიყენებთ, მაგრამ ეს არ არის წინაპირობა, რომ ჩვენ რაღაც გადავწყვიტოთ და თვისობრივად შევცვალოთ საშუალებას, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა გქონდეს, ერთად პასუხობთ ხოლმე სხვა ქვეყნების საგარეო პოლიტიკას. ან საზოგადოებასაც ჭირდება გააზრება ამ თემის კარგად გააზრება, თუმცა რა ცალმხრივი გააზრება თუ მიგვიყვან შედეგებამდე, ესეც ალბათ კითხვის ნიშნის ქვეშ არის, ხო? და რატომ უნდა ვაკეთოთ ცალმხრივად? უამრავი პარტნიორი ორგანიზაცია გვყავს, საბედნიეროდ ჩვენ ვართ საკმაოდ ინტეგრირებული საერთაშორისო ორგანიზაციებში. არაერთი გულშემატკივარი და მეგობარი სახელმწიფო გვყავს და ორგანიზაცია. ჩვენ უბრალოდ უნდა ვისავლოთ, სწორად გამოვიყენოთ ყველა რესურსი და ყველა შესაძლებლობა. მაგრამ პირველ რიგში ჩვენ უნდა გქონდეს ამის ძალა. მათთან უნდა გქონდეს დიალოგი, ბრიუსელიდან არ უნდა ვესაუბრებოდეთ. მათ უნდა პირდაპირი კავშირებისთვის რამეს ვაკეთებთ, არის რამე ინსტრუმენტი? არ არის ეს ინსტრუმენტი. არა გვაქვს უამრავი რაღაც. ამ დროს ძალიან თავისუფლად შეიძლება ამ კუთხით ძალიან წარმატებული პროექტების გაკეთება. მე უბრალოდ ალბათ ჩვენი ფორმატი არ მოგძლებს მოგცემს ამაზე საუბრის ძალიან თული თემაა, როგორ უნდა ვისაუბროთ. შეიძლება დაგაცნოთ, რომ ბევრი ნიუანსისთვის არის მზაობა, არის ინტერესი ჩვენი მხრიდან და ჩვენ ვაპირებთ ამაზე ვიმუშაოთ. ძალიან კომპლექსურია. ცოტა რთული პოლიტიკური თემაა და საერთაშორისო სამართლის პირდაპირ როგორ ვისაუბროთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ერთი მხრივ რუსეთი არ მოგცემს საშუალებას, რომ პირდაპირ ჩახლია და ესაუბრო და მეორე მხრივ შენ ცდილობ, რომ მხარე არ აღიარო კონფლიქტის თანასწორ მხარე, ამიტომ პირდაპირ ელჩს ვერ დანიშნავ აფხაზეთში, ხო? მაგრამ ეგ უფრო რაღაც პოლიტიკური თემაა. სხვა ამბავი მაინტერესებს. თვითონ ამ ტექნოლოგიის შინარს არ ავსდეთ, მე არ მინდა რომ ავსდეთ.
კი, მესმის, რა. სანამ ზუსტად მაკეთ მინდა. წავიყვანო ახლა საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც გვაქვს, მათ შორის საქართველოში, მათ შორის აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში და არა მარტო ჩვენ ამ თემსოფლიოს ახლა ეგ ჭირს, რაღაც შავი ჭირივით ამოდებული პროპაგანდა, ყალბიახალი ამბები და ადამიანების აზრებით манипуლირება, ძირითადად ჩვენ ვახსენეთ განათლების მნიშვნელობა, აი როგორ უნდა მოვამზადოთ მოქალაქე იმისთვის, რომ ის არ იყოს манипуლირებადი ყალბი ამბებით, რაღაცა პროპაგანდისტული იარაღებით არ იყოს манипуლირებადი მარტივად. Ну, пасухи плавис არის, რომ რაღაცრივი მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ პარალელურ რეჟიმში, ჩვენ უნდა შეგვეძლოს რისკების იდენტიფიცირება და ამ რისკებზე პასუხი პრევენცია და დროული ჩარევა. რაც შეეხება პირდაპირ საუბარს, შეგვიძლია თუ არ შეგვიძლია, მე ახალგაზრდულ პოლიტიკაში, შესაძაც გახდით 90-იან წლებში, არაერთხელ შევხედრი ვარ აფხაზ და ოს თანატოლებს და დღესაც ვიხსენებდი ერთ კონკრეტულ ისტორიას, ასე ვთქვათ, 96 წელში რაღაც შევთანხმდით სამუშაო ჯგუფში და მემორანდუმის დაბეჭდას ვერ ვასწრებდით, იმიტომ რომ დაკეტილი იყო ის ოთახი, ისინი დილით ადრე მიემგზავრებოდნენ და ძალიან ფურცელზე მომიწერეს ჩემმა თანატოლებმა კონფლიქტის მეორე სხვადასხვა მხარიდან ხელი, ჩამოვიდ თბილისში, ჩავბიჭდეთ და გაუგზავნით. ნდობის თემა შეიძლება მათთან საუბარი, უპრობლემოდ შეიძლება, მით უმეტეს ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ძალიან რადიკალური პოზიციით გამოირჩეოდნენ. დეტალებში ვერ შევალ, მაგრამ პირადი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ თუ ჩვენ გვაქვს სათანადო ცოდნა და ვართ კომპეტენტურები, შეიძლება ეს და არ არის მოუგვარებელი, ეს არ არის რაღაც დაუძლეველი თემა. უბრალოდ ამას ჭირდება, ნამდვილად ჭირდება ცოდნა. ამას ჭირდება საუბრის დაწყება ჭირდება, იმიტომ რომ წინასა არჩევნო თემა გაქცეული ძირითადად, რაც ყველაზე მეტად. ისევ იქ მოვბრუნდეთ, ორი წამით რო მოხსნათ ყველა ეს ბარიერები და პირისპირო დავდგეთ. ამაზე შეგვიძლია დავფიქრდეთ რა მოხდება? ამაზე ხო არავინ არ ფიქრობს, მართლა არ ამაზე უნდა ვიფიქროთ. ეს ამ კონფლიქტის ყველა რთული მდგომარეობა ეგ არის, რომ ამ კონფლიქტის რეალურად მოგვარებაზე არავინ არ ფიქრობს და ძირითადად საარჩევნო თემადა. ჩემი გამოცდილებით, მაგალითად, თავრობის თავმჯდომარე ჩემი ავტონომიური რესპუბლიკის თვალით არ ყავს ნანახი 24 წლისა ვარ უკვე და თვალით არ ყავს ნანახი ის. მოკლედ, ბატონო და შევთანხმდეთ ყველა, რომ კომუნიკაცია გჭირდება. ცოდნა ჭირდება. და როგორ პირდაპირ არა პირდაპირ რა ფორმით, მაგრამ ამ ადამიანებთან კონტაქტი ჭირდება და ჩვენ უნდა გქონდეს პასუხები მათ. უნდა ვიფიქროთ და ვისაუბროთ. ვიფიქროთ და ვისაუბროთ, ეს არის გამოსავალი ძალიან დიდი დათვა. მე დავამატებდი ვიმოქმედოთ. ბევრი კითხვა და სიამოვნებით გავაგრძელებდით თქვენთან საუბარს, თუმცა კიდევ ერთი სტუმარი გველოდება Skype-ში, ჩვენ ამჯერად უნდა დაგემშვიდობოთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა გითხრათ სტუდიაში მოსვლისთვის, მაყურებელს შევახსენებთ ალუდა გოგლიჩიძე. ხმამაღლა ნათქვამია, მაგრამ მაიც კონფლიქტოლოგი ესე ვიტყოდით. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კი უნდა სულ სხვა თემაზე გადავდეთ, პოლიტიკაზე, თუმცა ამჯერად უკვე კულტურის პოლიტიკაზე. ანუ დავიმშვიდობოთ, შეგიძლიათ. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან იყავით.